ამბები თესარის თავისი ხალხდრებონა მეორე არხის პირდაპირ ეთერში ჩვენ დღევანდელი გადაცემით მოგო საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას და ჩვენი სტუმარი არის საპარლამენტო ფრაქცია რესპუბლიკელების წევრი თამარ კორძაია მოგესალმებით ხალხთან თამარ მადლობას გიხდით ჩვენთან სტუდიაში მოგდანებისთვის დღეს ვისაუბრებთ სიცხლის სამართლის კოდექსში შესატან ნიმსვლელებებზე რომლის ავტორი ხართ თქვენ და თქვენი თანაგუნდელი თამარ ხიდა შეიძლება ამ ინიციატივების მიხედვით ფემიციდი განსაკუთრებით მძიმე დანაშაულთა კატეგორიაში უნდა გადავიდეს მოდით ვისაუბროთ ამ კანონზე რა ეტაპზე არის ეს ინიციატივები და ზოგადად მარტოდ კიდეც მაყურებლისთვის რას ნიშნავს ფემიციდი და რატომ დადგა აი ამ საკანონმდებლო ინიციატივის ასეთი ფორმით მიღების აუცილებლობა დღეს. მოგესალმებით. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა რომ ამ საკითხს უთმობთ დროს, იმიტომ რომ სამწუხაროდ ორი დღეა ამის განხილვა მიდის პარლამენტში და მე ვფიქრობ რომ ჭირს ამ საკითხის სერიოზულად აღქმა, იმიტომ რომ ტელევიზიებიც არ უთმობენ ათანადო დროს ისეთ მნიშვნელოვან პრობლემას როგორიც არის ქალთა მკვლელობები საქართველოში. რა არის საერთოდ ეს პროექტი და რას ნიშნავს ფემიციდი? ფემიციდი ეს არის ქალის მკვლელობა იმ მოტივით, რომ ვიღაცა მას არ მიიჩნევს თანასწორად. ვიღაცა თვლის, რომ ის არის მასზე დამოკიდებული, ანუ მისი ნების ამსრულებელი და მისი ნების მორჩილი. და სწორედ ამ დამოკიდებულების გამო რომ კლავენ ქალს, ეს არის მოვლენა, რომელსაც ქვია ფემიციდი. ეს მუხლი არ არსებობდა ჩვენს კანონმდებლობაში და ჩვენ შევთავაზეთ, რომ გაჩნდეს სიცოცხლის სამართლის კოდექსში. ეხლა რატომ გაჩნდა ეს, ასე ვთქვათ, საჭიროება? 2014 წელს, როდესაც ერთი წლის განმავლობაში საგანგაშო ნიშნულს მიუახლოვდა ეს მოვლენა, როგორც ასეთი და გამოაშკარავდა, ეს მაშინ დავსვით საკითხი. მე დავაკვირდით, იმიტომ რომ მიყო მოსაზრებები, რომ არსებობს კანონმდებლობაში მუხლები, მაგალითად, სიცხლის სამართლის კოდექსში არსებობს ესეთი ზოგადი მუხლი, რომელიც ამბობს, რომ დანაშაული ჩადენილი ერთ-ერთი ნიშნით, მაგალითად, რომელიც მოტივირებულია საკობრივი დისკრიმინაციით ან სქესობრივი და ასე შემდეგ, იცნობა დამამძიმებელი გარემოებად ითვლება ასეთი, ვთქვათ, მოტივი. მაგრამ პრაქტიკა მე 2014 წლის შემდეგ, როდესაც დავაკვირდით, აჩვენა, რომ ეს მუხლი არ მუშაობს. აი მე მინდა გაჩვენოთ, ეს არის ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის კვლევა ფემიციდის საქმეების განაჩენი და აქ არის 2014 წლის საქმეები. არც ერთ საქმეში არ ფიგურირებს ის მოტივი, რაზეც ჩვენ საუბრობთ. ეხლა რატომ ვთვლით, რომ ეს მოტივი უნდა იყოს ცალკე გამოყოფილი და ცალკე უნდა იქნას სიცხლის სამართალში ასახული? როდესაც ვსაუბრობთ მაგალითად სიცხლის სამართალში პასუხისგებლობის დამამძიმებელ გარემოებებზე, როდესაც ეს ჩადენილი არასრულწლოვანის მიმართ, ხო, როდესაც რატომ არის ეს დამამძიმებელი გარემოებები, რომ არასრულწლოვანი კანონმდებლობა ჩათვალა, რომ არის მოწყვლადი ჯგუფი, მას გაცილებით მეტი სისასტიკეა თავისი არსით იმ დანაშაულში, სადაც არასრულწლოვანი, რომელსაც არასრულწლოვანის მიმართ ჩადიხარ. და ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმისათვის, რომ დამნაშავეს სათანადოდ შეეფარდოს თავისი სასჯელი. ამ შემთხვევაშიც ასეა. მაგალითად, დღეს მოვისმინეთ ესეთი მოსაზრებები და შენიშვნები, რომ ასმერვე მუხლი განზრახ მკვლელობა, რა თქმა უნდა, მოიცავს ესეთი ტიპის მკვლელობასაც, მაგრამ ჩვენ არ ვთვლით, რომ ეს საკმარისია. იმიტომ რომ დანაშაული სასჯელის მიზანი პირველ ყოვლისა არის, რომ დამნაშავემ გააცნობიეროს მის მიერ ჩადენილი დანაშაული და მერე უკვე ანუ ვიფიქროს ამაზე და გამოსწორდეს, ხო? და თუ დამნაშავეს ჩვენ არ განუმარტავთ, რატომ აი ეს დანაშაული და ის მოტივი რის გამოც ისკლავს, რომ ეს არის მიუღებელი და მკაცრად დაგმობადი, იმიტომ რომ უთანასწორო დამოკიდებულება, როდესაც ადამიანი მეორე ადამიანს უყურებს როგორც მის საკუთრებას და მისი ნების მორჩილს 21 საუკუნეში, ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა და მე ვფიქრობ, რომ ამას უნდა გავუსწოროთ თვალი. ხაბატონ თამარ, აქვე მინდა გითხოთ ზოგადად სხვა დანაშაულებებზეც, იმიტომ რომ მკვლელობა ეს არის უკიდურესი სასტიკი ფორმა, თუმცა ქალები ხშირად ხდებიან ცემის მსხვერპლები, მუქარის მსხვერპლები, დევნა, აი ამის რეგლამენტაცია როგორ უნდა იყოს? მე ვიცით, ჩვენ რა თქმა უნდა მხოლოდ მკვლელობას არ გულისხმობს ეს ჩვენი ცვლილებები, ეს გულისხმობს მაგალითად განზრახვა, ჯანმრთელობის განზრახვის მიმართ დაზიანების შემთხვევაში, გენდერული ნიშნით ქალის მიმართ მსგავსი ქმედების განხორციელებას, მაგალითად ერთი ამაზრზენის შემთხვევა იყო, როდესაც მეუღლემ ცოლის ფეხებში ესროლა ორჯერ იარაღი განზრახ, იმიტომ რომ თვლიდა, რომ მის ცოლს არ უნდა ეცეკვა, მისი პროფესია იყო მოცეკვავე იყო და არ უნდა ეცეკვა და შვილებისთვის უნდა მიეხედა ოჯახში, ხო? აი ასეთ შემთხვევაში ეს ისეთობა სწორედ კანონმა უნდა მოახდინოს იდენტიფიცირება ამ პრობლემის, მან უნდა აჩვენოს მოქალაქეებს, რომ შენი ესეთი დამოკიდებულების გამო
არა მარტო აი ეს დამოკიდებულება შენ იქნება შენთვის დამამძიმებელი გარემოება, იმიტომ რომ დღეს მაგალითად დაისვა ესეთი შეკითხვაც, რომ აფექტის მდგომარეობაში ჩადენილი დანაშაული რითი განვასხვაოთ ამისგან. აქ არის ირიბი და დანაშაული, აფექტის მდგომარეობაში ჩადენილი დანაშაული რას გულისხმობს? იმას, რომ რაღაც ასწაული მოხდა, მე უცებ ძლიერი სულიერი აღელვების მდგომარეობაში ჩავიდინე დანაშაული, მაგრამ ამ შეკითხვის დამსმელ ადამიანებს შევახსენებ, რომ გუშინ დღისით მზისით გამოიყვანა მეუღლე ცოლი, ორი ტყვი გამოიყვანა, ორი ტყვი აესროლა და ის გოგო საავადმყოფოში გარდაიცვალა. ანალოგიური შემთხვევა იყო ილიას უნივერსიტეტზე, როდესაც პროფესორი მასწავლებელი გამოიყვანეს. ანალოგიური იყო ზესტაფონში და ანალოგიური ერთი საერთოდ ამაზრდენი შემთხვევა იყო, როდესაც მეუღლემ ცოლი გაარიდა სოფელს, იარაღი ესროლა, არ გავარდა იარაღი და მანქანით გადაუარა. ეხლა ჩვენ შეიძლება ვისაუბროთ აქ აფექტზე ან მე დაგუშინ საუბრობდნენ ადამიანის უფლებათა კომიტეტზე, რაც იყო ჩემთვის სრულიად მიუღებელი, რომ სტატისტიკა ვიზრდება თუ არ ვიზრდება. ჯერ ერთი არ შეიძლება სტატისტიკით მხოლოდ ვილაპარაკოთ ამ საკითხებზე, იმიტომ რომ მოვლენა არსებობს და ეს მოვლენა იღებს კრებს ძალებს. მე მაქვს მედიაში გავრცელებული ინფორმაციების თანახმად სტატისტიკა, სადაც ყოველწლიურად ეს დანაშაული ისა იზრდება და იზრდება რაღაც ისე პერმანენტულად, იმიტომ რომ 2013-ზე მეტი იყო 2014-ში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეხლა თავი აქ ის არის, რომ გავიაზროთ რომელ ქვეყანაში როგორ მოხდა ეს, ხო? ძალიან საინტერესოა რა პრაქტიკა არსებობს საერთოდ საერთოდ. ჩვენ შევისწავლეთ რა თქმა უნდა ამდენი დაკვირვების შემდეგ ეს ფემიციდი ცალკე და როგორც დანაშაული, ანუ ცალკე მუხლი როგორც ესეთი არ არის ევროპულ ქვეყნებში. ეს მუხლი შემოიტანეს ლათინო ამერიკულ ქვეყნებში, იმიტომ რომ იქ იყო უფრო მწვავე ეს პრობლემა. და შესაბამისად ცალკე მოახდინეს ამის იდენტიფიცირება. უფრო მეცაც გეტყვით, მაგალითად გვატემალაში საერთოდ კონსტიტუციაში ჩაიწერა იმდენ ძიმე დიდგა საკითხი. ამიტომაც ჩვენ ზუსტად იქიდან გამომდინარე, რომ დამოკიდებულება შევცვალოს და მაგალითად არ ვისმინოთ ტექსტები, რომ ქალი თუ წესიერად მოიქცევა, კაც იმას პატივს სცემს და ასე შემდეგ, ეს უკვე თავის თავში ის არის უთანასწორო დამოკიდებულება და მსჯელობა. ამიტომ ვფიქრობთ, რომ ცალკე მუხლად ამის გამოყოფა და მუხლად გამოყოფა სწორედ პრობლემასთან მიახლოებაში დაგვეხმარება. ევროპაში სხვაგვარად არის. ევროპაში არის ძირითადად დამამძიმებელ გარემოებებში, მაგალითად საფრანგეთში ასეთი ვითარებაა, რომ დამამძიმებელ გარემოებად მიიჩნევს მეუღლის მკვლელობას. და არა თუ ესე იგი ჩვენ გათვალისწინებთ სანქციას 15 წლამდე, არამედ 20 წლით თავისუფლების აღკვეთას ან უვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ეხლა რატომ უდგებიან ასე? ნახეთ, რა ძალიან საინტერესო და სიღრმისეული მიდგომაა იმ ქვეყნებში, სადაც ეს პრობლემა აქვს სერიოზულად იდენტიფიცირებული. იქ დანაშაული როგორც ესეთი მარტო მკვლელობა არ განიხილება, ყოველთვის მის წინაპირობებს იხილავენ. ანუ შეიძლება თქვას, რომ კომპლექსური მიდგომაა, ზოგადად ფაქტია. რა თქმა უნდა, კომპლექსური მიდგომაა, იმიტომ რომ სწავლობენ, იყო თუ არა ფსიქოლოგიური ან ფიზიკური ძალადობა მეუღლეებს შორის, ყოფილ მეუღლეებს შორის, პარტნიორებს შორის, ყოფილ პარტნიორებს შორის და ასე შემდეგ. ანუ ეს ფსიქოლოგიური ძალადობა რაში ვლინდება, მაგალითად, ქალის გაკონტროლების მცდელობა. სად წავა, როდის მოვა და ნუ გაკონტროლებელობა ნიშნავს, რომ მეორე პარტნიორის ნებას უნდა დაემორჩილოს, ხო? ან მისი თვითშეფასების დაკნინება. ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც თავმოყვარეობის შელახვა, ხო? ესეც ცალკე დასჯად იქმნებებია სისხლის სამართლებრივად, მინდა გითხრათ, სხვა ქვეყნებში, მაგრამ ამასაც ექცევა ყურადღება, იმიტომ რომ ეს არის ზუსტად განსაზღვრელი იმისი, თუ არის თუ არა სახეზე ფემიციდი მკვლელობის დროს. ეხლა თუ ყაჩაღობის დროს მოკლა კაცმა ქალი, რა თქმა უნდა, ის ფემიციდის მუხლით არაგებს პასუხს, იმიტომ რომ იქ არ არის მისი მოტივი, გენდერული მოტივი არ არის. გენდერული მოტივი ნამდვილად არ არის და შესაბამისად ის არაგებს პასუხს და ამიტომ მინდა რომ მაყურებელმა კარგად გაიგოს, რომ ეს ინიციატივა არავითარ შემთხვევაში აი გუშინ დასვეს ასეთი შეკითხვა, რომ ასეთი პოზიცია მოხდეს, რომ თქვენ აღვივებთ კაცთ მოძულეობას. ასეთი არასერიოზული დამოკიდებულება წარმოუდგენელია, იმიტომ რომ კაცთ მოძულეობა რა შუაშია? ესე იგი ჩვენ ამის მთქმელი აპრიორი უშვებს, რომ ყველა კაცი მოძალადია არავითარ შემთხვევაში. ჩვენ ვერძვით მოვლენას, რასაც ქვია უთანასწორობა და უთანასწორობით გამოწვეული დანაშაული. როგორ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ ყველა კაცი ასე იქცევა? ყველა კაცი ასე არ იქცევა და რა თქმა უნდა, კაცებს არავინ არ ეძვის. ქალბატონ თამარ, მინდა გითხოთ პოლიციის როლზე, ჩვენ საუბრობდით საერთაშორისო
საერთაშორისო მაგალითებზე და ჩვენ ვიცით რომ ევროპაშიც ამერიკაშიც მეტნაკლებად სტრუქტურირებული სისტემა არსებობს, როდესაც პოლიცია არის აქტიურად ჩართული, ყოველ შემთხვევაში იმ გამოძახებების მაგალითით, როდესაც პოლიცია მიდის და ადგილზე ერევა უკვე და რაღაცა პრევენციულ ღონისძიებებს იღებს იმ შემთხვევაში თუ მკვლელობამდე არ არის მისული საქმე, ჩვენთან რა ხდება, რამდენად მზად არის ჩვენი ქართული პოლიცია იმისთვის რომ არ მიუშვას ნებაზე და არ თქვას რომ ეს მხოლოდ ოჯახის საქმეა და რამე უფრო ისეთი მკვეთრი ნაბიჯები გადადგას იმისთვის რომ ნებისმიერ ქალი იქნება თუ მამაკაცი იყოს უფლებები დაცული. დიდი მადლობა, ესეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, იმიტომ რომ ძალიან ბევრ შემთხვევაში, როდესაც ეს საკითხი საქმეები იქნა გაანალიზებული, მსხვერპლს გარდაცვლის მიმართული აქვს პოლიციისთვის და შედეგი ადასტურებს იმას, რომ ეს არ იყო ეფექტიანი ჩარევა ხელისუფლების მხრიდან. ზესტაფონის შემთხვევა რომ მოიყვანოთ, ეს საერთოდ სასწაული მოვლენაა, იმიტომ რომ თვითონ მოძალადე ყოფილი მეუღლე იყო პოლიციის ინსპექტორი, როდესაც პოლიცია მივიდა, ის უკვე გარდაცვლილი გოგო ამბობდა, რომ აი ეს ახლა ძალადობდა ჩემზე, მემუქრებოდა და ბავშვს ცემდა და ასე შემდეგ და თქვენ ხო ხედავთ ამ ყველაფერს და არც ერთმა პოლიციელმა არ დაუდასტურა, რომ ის ხედავს. ნუ ამ შემთხვევაში ცალსახად დანაშაულის ნიშნები იკვეთება პოლიციის მხრიდან. გარდა ამისა, ჩვენში კიდევ ღრმად არის ბესგამდგარი ეს დამოკიდებულება, რომ ოჯახში არსებული პრობლემა ეს ოჯახის საქმე არ არის, მეგობრებო, ეს ოჯახის საქმე, როდესაც ოჯახში ადგილი აქვს ძალადობას, ეს სახელმწიფო საქმეა და აქ აუცილებლად უნდა ჩაერიო სახელმწიფო, იმიტომ რომ ოჯახი არის ისეთი სივრცე, სადაც ადამიანს თავდაცვის საშუალებები გაცილებით ნაკლები აქვს, ამიტომ სახელმწიფო უფრო გაცილებით ფაქიზად და სიღრმისეულად უნდა ეკიდებოდეს ამ საკითხს. და სამწუხარო ის არის, რომ ილიას უნივერსიტეტში მომხდარ ფაქტის შემთხვევაში, ზესტაფონში და რომელი ერთ დავასახელო, ყოველთვის იყო მიმართო პოლიციისთვის და სათანადო, ასე ვთქვათ, შედეგები ამან ვერ გამოიღო. თუმცა ამის განზოგადება შეიძლება რიგ შემთხვევაში გამოიღო და როცა მსხვერპლი არ აგვაქვს, საბედნიეროდ ამ შემთხვევაში შეიძლება სტატისტიკა ამას არაჩვენებდეს. ამიტომ ამას ძალიან არ განვაზოგადებდი. მე ამას სხვა კუთხით შევხედავდი. მნიშვნელოვანია ის, რომ ახლა მესამე მოსმენით თუ ორსდები ვიხილავთ პარლამენტში ოჯახში ძალადობის შესახებ კანონს და იქ არის მექანიზმები ამის გაუმჯობესების მიზნით. მაგალითად, ქალის ამ შემთხვევაში ქალს და კაცს არ დავა კონკრეტები, მაგრამ ოჯახში ძალადობის დღევანდელი კანონის თანახმად უნდა მოხდეს ძალადობის მსხვერპლის გარიდება. მაგრამ ახლა ითვალისწინებს კანონი, რომ მოძალადე უნდა გაარიდო, იმიტომ რომ მაგალითად თუ მოძალადე არის მამაკაცი და ქალი ქალზე ძალადობს, მაშინ ბავშვები სად უნდა წაიყვანოს? სახელმწიფოს რეალურად ესეთი სერვისის მიწოდება უფრო ძვირი უჯდება და შესაბამისად მოძალადე შეიძლება გაარიდო და მოძალადის დაენიშნოს სავალდებულო კურსები და ასე შემდეგ. იმიტომ რომ დავშვებ იგივე საერთაშორისო პრაქტიკამ, როგორც ჩვენ ვიცით, აჩვენა რომ მსხვერპლის გარიდება ხშირ შემთხვევაში უკვე ეფექტსაც იწვევს, როდესაც მოძალადე კვლავ პოულობს მის კვალს, მიდის მასთან და ის თავ შესაფრებლის, რომელიც არსებობს, არ არის ეფექტური. არა, თან უფრო თავდაჯერებულად გრძნობს თავს, იმიტომ ის რჩება საკუთარ სახლში და მსხვერპლი, სადაც გარიდებულია, იმას არ აქვს საკუთარი სახლი, მას არ აქვს სივრცე, სადაც შეიძლება ბავშვები უსაფრთხო და ჯანსაღ გარემოში გაზარდოს და ასე შემდეგ. მრავალი კომპონენტი არსებობს ამასთან დაკავშირებით და კომპლექსურად ის მიდგომა და ეს, რასაც ჩვენ თავზოთ, ფიქრობთ, რომ ამან შედეგები აუცილებლად უნდა გამოიღოს მომავალში. მე ერთ რამეს მინდა გაუსვა ხაზი, რომ კანონის ცვლილება ნიშნავს დამოკიდებულების ცვლილებას და ეს დამოკიდებულების ცვლილება პირველ რიგში, რა თქმა უნდა, პარლამენტმა უნდა აჩვენოს საზოგადოებას. ჩემთვის უბრალოდ გასაოცარი და სამწუხარო იყო ის, რომ აი ამ ელემენტარულ საკითხებზე ვლაპარაკობდით ადამიანის უფლებათა კომიტეტზე გუშინ, თანასწორობაზე ვლაპარაკობდით და არ იქნა გაზიარებული. უბრალოდ შედარება მინდა გავაკეთო. იმიტომ რომ მრჩება შთაბეჭდილება, რომ ყველაფერი, რაც ქალებს ეხებათ, ძალიან გაურკვეველ შიშს იწვევს არამხოლოდ საზოგადოებაში, არამედ პარლამენტის წევრებში. ბა მოусმინოთ იმ ქალებს, რომლებიც დიახალ ყოველ დღე შიშითელია, როგორ ხასიათზე მოვა მისი მეუღლე სახში. ჩემთან არაერთი ერთი ქალი მოვიდა და ხმარი ურეკავდა ყოველ სამ წუთში ერთხელ, მე როგორც მაჟორიტარს ისე შეხვდა დახმარებისთვის და შიში ტკდებოდა, იმიტომ რომ ის ხმა განქორწინებული იყო მართ. და ის ხმარი აკონტროლებდა 24 საათი და უთხრა რომ ბაზარში ვარ და ბაზარში ეძებდა ამ ცოლს. სადხარ კონკრეტულად წერდა, სადხარ რო გნახო და რაღაც და ეს ქალი შიშით უნდა მისულიყო სახლში, რომ ის არ მიხვდარიყო, რომ ბაზარში არისო. და რამდენი ქალი ამ მდგომარეობაში. ჩვენ ამ შემთხვევაში ჩვენობთ, რომ მუქარაც, ასეთი ძალადობაც ქალის მიმართ იქნება უფრო მკაცრად დასჯადი. და პარალელს გავავლებ რა, პარლამენტის წევრების გასაგონად. ეს არ არის კვოტირების მოთხოვნა საარჩევნო სიებში.
რომ ჰქონდეთ არგუმენტები, რომ სადმო უნახოთ ჩვენ ესეთი კომპეტენტური ქალები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ქალებს არ სჭირდებათ წახალისება, ისედაც ძლიერი ქალები არიან. ეს თავის ასარიდებელი არგუმენტები. ამ შემთხვევაში ჩვენ შემოგვაქვს სისხლის სამართლის კოდექსში ის მუხლები, რომელთაც დაცვას იმსახურებს როგორც კომპეტენტური, ასევე არაკომპეტენტური ქალი, უბრალოდ ადამიანი, რომელიც შესაძლოა ძალადობას განიცდის ყოველ დღე და შესაძლოა განიცდის ამწუთას. საკანონმდებლო ინიციატივებთან და ზოგადად კანონთან ერთად ძალიან ბევრი ექსპერტი აცხადებს იმას, რომ საჭირო არის საზოგადოებაში ძალიან დიდი კამპანიის ჩატარება, ინფორმაციის მიწოდება, თუნდაც იმ ქალებისთვის, ვინც ახლა არიან მსხვერპლი, მაგრამ მათ ეშინიათ ხმის ამოღება, რომ მათ უფლება რომ ამოიღონ ხმა. ამ შემთხვევაში თანხმედრა როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ, რომ ეს არ იყოს მხოლოდ კანონი კანონისთვის და უფრო დიდი მასშტაბი მიიღოს ამ ყველაფერმა? ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვაა, იმიტომ რომ ჩვენ გვესმის, რომ თავისთავად მხოლოდ სისხლის სამართლის კოდექსის ცვლილებები აბსოლუტურად მდგომარეობას ვერ გამოასწორებს. ეს არის ერთი ნაბიჯი, სადაც დამნაშავეს უნდა გავაცნობიერებინოთ მის მიერ ჩადენილი დანაშაული. ანუ ისეთ როგორ ერთგვარი ღირსების დანაშაული, რატომ არის მძიმე ამასთან ბრძოლა? ამას ვიტყოდებათ და მე გავაგზავნე პასუხს. იმიტომ რომ ამ დანაშაულისთვის დამახასიათებელია ის, რომ კაცი მიდის საჯაროდ კლავს და მე ან თვითონ იკლავს თავს, ან ის არემალება მართვსაჯულებას. ანუ მისი ცნობიერება ესეთი, შეიძლება თქვა დაუშვებლობის სინდრომი აქვს. არა, დაუშვებლობის არა, ის მზად არის სასჯელისთვის. ანუ ის მთელ საზოგადოებას აჩვენებს, რომ აი მე ასეთი ტრაგედია მჭირს, მაგრამ ღირსება შევინარჩუნე მე, იმიტომ რომ ჩემს ცოლს არა აქვს უფლება უჩემოდ რაღაცა გააკეთოს, არ მემორჩილება, ამიტომ მე მას ვსჯი და აი ნახეთ რა მაგარი კაცი ვარ და მზად ვარ ჩემი ტრაგედია გამოუფინო, მაგრამ კაცის სახელი შევინარჩუნო. ეს არის ჩვენი ცნობიერება. ამიტომ ამ დანაშაულთან ბრძოლა არის გაცილებით რთული, ვიდრე სხვა ტიპი, ვიდრე ქურდობასთან, როცა დამნაშავე ემალება და იცის რომ უნდა დაემალოს მართვსაჯულებას რა. და ამიტომ ეს არის აბსოლუტური ცნობიერება არის ამ ადამიანების ასეთი. და შესაბამისად ეს კოდექსი ამ ნაწილში აცხადებს ბრძოლას, რასაც ჩვენ თავაზობთ. ეხლა თქვენ რა შეკითხვაც დასვით, იქ რა უნდა გავაკეთოთ? ეს გაცილებით რთული და კომპლექსური საკითხია. რა თქმა უნდა, ცნობიერების ამაღლება უსჭირდება, მაგრამ ქალებს გამომდინარე იქიდან, რომ მათ არა აქვთ ეკონომიკური მდგომარეობა მყარი, მათ არა აქვთ საკუთრების უფლება უზრუნველყოფილი. მიუხედავად იმისა, რომ მაგალითად სამოქალაქო კოდექსი მიიჩნევს, რომ ქალიც და ვაჟიც ერთნაირი მემკვიდრეები არიან, პრაქტიკულად არასდროს არ ხდება ქალი მემკვიდრე. ძალიან იშვიათ შემთხვევაში, ან ნებაყოფლობით ამბობენ ვარს ძმის სასარგებლოდ თავის წილქონებაზე, ან უბრალოდ არც ეკითხებიან. და ქალს, რომელსაც არ აძლევენ განათლების უფლებას, ქალს, რომელსაც არ აძლევენ მუშაობის უფლებას, მას წასასვლელი უბრალოდ არსად არ აქვს. და ამიტომ მიუხედავად იმისა, როგორ კარგადაც არ უნდა ჰქონდეს გაცნობიერებული ის, რომ მისი უფლებები ირღვევა ოჯახში, ის არის ამ შემთხვევაში უკვე ეკონომიკური ძალადობის მსხვერპლი, სოციალური მდგომარეობა მისი ისეთი ხდება, რომ ის ვერსად ვერ მიდის, უბრალოდ წასასვლელი არსად არ აქვს. ამიტომ ბევრი საკითხის მოგვარება უნდა მოხდეს ერთდროულად. პირველი ის, რომ საბავშვო ბაღიდან დაიწყოს რაღაც ელემენტარული განათლების ელემენტების ჩადება მომავალთაობაში, და მეორე ის, რომ უნდა ვაღიაროთ, რომ ქალი არის მემკვიდრე, უნდა ვაღიაროთ, რომ ქალის შრომა ამდიდრებს ოჯახს ეკონომიკურად. იმიტომ რომ დავთვალოთ, რას აკეთებს ქალი, ახლა რომ წარმოვიდგინოთ, როდესაც ქალი სახლში რეცხავს, აუთავებს, საჭმელს ამზადებს, ეს რო ფულად ეკვივალენტში გადავიყოთ, ძალიან დიდი ხარჯია. ძალიან დიდი ფულად თანხა გამოდის თვეში და ამას არ უფასებენ მათ, ამ თვალით არ უყურებენ. და წარმოვიდგინოთ ახლა, რომ ის ასევე მუშაობდეს მამაკაცები და შემოქონდეს ფული, ოჯახი გაცილებით უფრო ძლიერია ის ოჯახი, სადაც ქალი და კაცი მუშაობს ეკონომიკურად. გარდა იმისა, რომ ეს ოჯახის კეთილდღეობას უწყობს ხელს ქალის ეკონომიკური მოძლიერებამ, ასევე ქალის პიროვნულ დამოუკიდებლობასაც უწყობს ხელს. და აი მეორე ნაწილი ხშირად პიროვნული დამოუკიდებლობა იმდენად მიუღებელია ჩვენს რეალობაში, რომ სწორედ ამიტომ არ აძლევენ მუშაობის უფლებას ქვრები ცოლებს. მაყურებელი ყოსხაზე კითხვა არის თქვენთან. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. მოგესალმებით, გისმენთ. მოგესალმებით. შეკითხვა მაქვს თქვენ. კი ბატონო, ბრძანეთ. გამოგვიყენოთ თქვენი გამოსვლიდან, ბუნებრივია, მე თვითონ იურისტი ვარ და ვამრავ სისხლის სამართლის საქმეზე გამოვდივარ ხშირად და ერთი ასეთი საკითხი მაყურებს ხოლმე. ქალთა ინტერესი ბუნებრივია, არსებობს ასეთი
მიდგომაც რომ ქალები უსუსურები არიან, სუსტები არიან. ჩემ პრაქტიკაში უამრავი შემთხვევა მახსოვს, რომ ქალი იყო მოძალადე. თუნდაც თქვენ მხოლოდ და მხოლოდ ახსენებთ იმ ფაქტებს, როცა მამაკაცი არის მოძალადე, ქმარი, მეუღლე და რომელიც აბსოლუტურად კი ბატონო, გეთახმებთ რაღაც საკითხებში, რაღაც საკითხებში არ დაგეთახმებთ. მაგრამ ჩვენ მამაკაცებს ვინ დაიცავს? აი ეგ მაინტერესებს. უახლოს პერიოდში მქონდა საქმე ცხეთის რაიონში. სადაც ქალბატონი არ მინდა ხა ტელეფონში გავახმიანო. კი ბატონო, არ გავახმოვანოთ, რა თქმა უნდა. და მიდაგვარები არ გვინდა მოვლენა. მოვლენა ასეთია, რომ ეს ქალი გამოიყვანა საიდანაც ისეთ ადგილიდან მოიყვანა ცოლად. გაუჩინა ამ ქალმა ორი შვილი და ეს ქალი ისე იმ გზას დაადგა. და ამ ეჭვიანობის ნიადაგზე ფაქტის წინაშე დადგა და გამოედევნა ეს კაცი ერთხელ დაიჭირა რაღაცა ფაქტზე და შეურაცხყოფა მიაყენა. და უკანონო თავისუფლების საკვეთისთვის, ნუ რაღაც გარკვეული თითქმის იყო ციხის სამართლებრივი დანაშაულის შემადგენლობა, ნამდვილად იყო, მაგრამ ჩააგდო იმ ბაგაჟნიკია თუ საბურავი ბანკანაში. ხო და უკანონო თავისუფლებას 4 წელი დადე მისცეს იმის გულისათვის, იმის გულისათვის, რომ ამ თავის ნერვები ვერ დაიოკა და ქალი, რომელსაც უდიდეს პატივს სცემდა მეუღლეს და თვითონ მეუღლემაც სასამართლო პროცესზე არაერთხელ დაადასტურა ის ფაქტი, რომ გარკვეულ წილად, თქვენ ახლა ვიცი, გეღიმნებათ შეიძლება ამაზე, მაგრამ გარკვეულ წილად ამ კაცის ინტერესები არავინ არც საგამოძიებო ორგანოებმა, არც პროკურატურამ, არც პარლამენტმა, არც არავინ აბსოლუტურად არ ჩათვალა, რომ ეს იყო დანაშაული ჩადებული კრისპია. გმადლობთ. აი ზუსტად ეს შემთხვევა, როდესაც მორალური გაკიცხვის გამო შეიძლება ადამიანმა ჩაიდნოს დანაშაული და მე იმ კაცმა პასუხი უნდა აგოს მის მიერ ჩადენილი მოქმედების ფარგლებში და თუ ამ ეს ქალი თუ მორალურად მიუღებელი იყო მისთვის, უნდა დაშორებოდნენ ერთმანეთს და დამთავრდებოდა ამიცა. მარტივად იურიდიული გზა. იცით რა, ეს არის დიახ იურიდიული გზა და ხა საბარგულში ქალის ჩაკეტვა თუ ნორმალურ მოვლენად ითვლება, ნამდვილად ვერ დაგეთანხმებით ამ შემთხვევაში. კაცების უფლებების დაცვა რა შუაშია, ესეც გაუგებარია. მე კიდევ ერთხელ ვეცდები რომ აყურებლისთვის ავხსნა. თუ ქალი ძალადობს კაცის მიმართ და რა თქმა უნდა ქალები არიან ციხეში და ქმრის კვლობისთვისაც ძიან ქალები ციხეში. მაგრამ იქ მოტივი არის განსხვავებული. არასოდეს არც ერთ შემთხვევაში და ამას ხო არ ლაპარაკო მარტო საქართველოში არსებული კვლევები ადასტურებს ამას. ქალი იმ მოტივით კი არ კლავს კაცს რომ მას არ ემორჩილება. არა, იქ სხვადასხვა მოტივებია. შეიძლება იყოს რაღაც შურის ძიება. შეიძლება არ იყოს შური, შეიძლება იყოს უმეტეს შემთხვევაში, თუმცა ამაზე ხა თავს არ დავდებ, ეს არის თავდაცვის მიზნით განხორციელებული, მაგრამ ფემიციდის შემთხვევაში мотиваცია არის განსაკუთრებული მნიშვნელოვანი, როდესაც კაცი ქალს უყურებს როგორც მის მორჩილს. ეს არ ახასიათებს ქალის მიერ ჩადენილ დანაშაულებს. ამიტომაც ეს არის გადამწყვეტი ამ შემთხვევაში. ჩვენ ვაცხადებთ იმას, რომ უთანასწორო მოპყრობის გამო ჩადენილი დანაშაული უნდა იყოს ასეთად იდენტიფიცირებული და ასეთი ქცევისთვის უნდა აგოს ადამიანმა პასუხი და არავითარ შემთხვევაში ეს არ ნიშნავს, რომ ვისაც მსგავსი დანაშაული არ ჩაუდენია, იმ უნდა აგოს პასუხი და კიდევ ერთხელ ვამბობ, გაუსვამ ხას, რომ რაც ეხლა მოყვნენ იქიდან გამომდინარე, იმ კაცმა დიახ პასუხი უნდა აგოს იმისთვის, რომ ეს ქალი ჩატენა საბარგულში, წაიყვანა და ძალადობდა მასზე. და კიდევ ნუა დანაშაულით მისი არჩევანი იყო, საიდან გამოიყვანა ეს ქალი და საიდან წაიყვანა, არ გამოიყვანა და ნუამადლის მე იმას, რომ თუ შეუყვარდა ეს ქალი მას. აი ესეთი დამოკიდებულება არის სრულიად არასწორი და თუ კიდე გააგრძელა იმ ქალმა ისევე დაშორებოდა როგორც არ იყო არ ცხოვრობდა მასთან და ასე შემდეგ. ეს არამართლებს ამ შემთხვევაში ძალადობას. მორალურად კი ბატონო თუ გვინდა გავკიცხოთ ამ შემთხვევაში, მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ აძლევს კაცს იმის უფლებას რომ სისხლის სამართლის დანაშაული ჩაედინოს. აუცილებლად მინდა გითხოთ კიდევ ერთ კანონზე, რომელიც უკვე ამოქმედებულია, ეს არის ადრეული ქორწინებების კავშირში მყოფი კანონი. მოიტანა თუ არა აი ამ ინიციატივებმა კონკრეტული შედეგები დღეს. ძალიან დიდი მადლობა. მე ვთვლი, რომ ამ პარლამენტის ერთ-ერთი წარმატება ეს სწორედ ეს არის, რომ 18 წლამდე ქორწინება აკრძალა. იმიტომ რომ ეხლა ზუსტი სტატისტიკის მოყვანა არ მინდა, მაგრამ ამას წინათ გავეცანით და მიმართვიანობამ იძულებითი ქორწინების თაობაზე და ასე შემდეგ იმატა 16 ესა 18 წლამდე ასაკების არასრულწლოვანთა ქორწინების შემთხვევაში და ასევე აი ეს მაგალითად დაღრმად ვარ დარწმუნებული რომ მარნეულში როდესაც მშობლები წავიდნენ და გაასაჩუროს ეს სწორედ ეს შემთხვევა იყო როდესაც ამან შეუწყო ხელი იმას რომ მშობლებმა დაიწყეს საკუთარი არასრულწლოვანი შვილების ინტერესების დაცვა
რაც შეეხება აქვე მინდა კიდევ ერთხელ შევეხო საკითხს, რაც მოყვა ამ კანონის მიღებას და რაც არასწორად გაიგო საზოგადოებამ და სამართალდამცავმა ორგანოებმა. ჩვენ მივიღეთ ცვლილებები სამოქალაქო კოდექსში და სამოქალაქო აქტების შესახებ კანონში. ჩვენ არ შევხებივართ მაშინ სისხლის სამართლის კოდექსს. ანუ ეს რას ნიშნავს? ჩვენ ამკრძალეთ ქორწინებათ 18 წლამდე, მაგრამ სისხლის სამართლის კოდექსი დაკრძალული იყო 16 წლამდე არასრულწლოვანთან სქესობრივი კავშირის დამყარება. ეს არის დღესაც აკრძალული. და თუ 16 წლის გოგონას ყავს უკვე შვილი, ეს იმას ნიშნავს, რომ ვიღაცას სისხლის სამართლის კოდექსით აკრძალული დანაშაული ჩაუდენია. და რატომღაც ამ კანონის მიღების მერე შინაგან საქმეთა მინისტროს ორგანოებმა აღმოაჩინეს, რომ თურმე არიან ახალგაზრდები 18 წლის ასაკში, რომელთაც ყავს 3 წლის შვილი და დაიწყეს დაკავება მათი მეუღლეებს, რაც არ იყო სწორი. თავის დროზე უნდა დაეკავებინათ ეს ადამიანები და არ იყო კავშირში არანაირად ამ, ვთქვათ, ჩვენს მიერ სამოქალაქო კოდექსის ცვლილებასთან არანაირ კავშირში არ იყო. ამიტომ არასწორად იყო გაგებული და მე ამიტომ მინდოდა კიდევ ერთხელ ეს ამეხსნა და განმემარტა მოსახლეობის. რამდენიმე წუთი აქვს, ამიტომ ერთ შემაჯამებელი კითხვაც მინდა დაგისვათ. როგორც ვიცით, გუშინ კომიტეტზე მხარი არ დაუჭერეს ადამიანის უფლებათა კომიტეტზე, თუმცა დღეს მოიწონეს იურიდიულ საკითხთა კომიტეტზე. ანუ ახლა რა ეტაპი არის, რა დაჭირდება, რა პროცედურები დაჭირდება იმის, რომ კანონი მიღებულ იქნას და ამოქმედეს? ახლა არის პირველი მოსმენით, როგორც დღეს კომიტეტზე, პირველი მოსმენით უნდა გავიდეს სესიაზე და მე როგორც სესიაზე მან ამ კანონმა უნდა მიიღოს მინიმუმ 51 ხმა, საქართველოს პარლამენტის წევრთა 51 ხმა. და ამის შემდეგ მეორე მოსმენა იქნება და ასევე სესიაზე მე მეორე მოსმენა, მესამე მოსმენა. და გაქვთ თუ არა იმედი, რომ ამ კანონს მიიღებს ამ მოწვევის პარლამენტი? იცით რა, კიდევ ერთხელ მინდა გაუსვა ხაზი, რომ ეს არის კანონი ძალადობის წინააღმდეგ. თითოეულ პარლამენტის წევრს რო კითხოთ, რა თქმა უნდა, ისინი გმობენ ყველანაირ ძალადობას და მე მგონი, რომ არავითარი არგუმენტი ამასთან დაკავშირებით არ არსებობს და კიდევ ერთხელ უსვამ ხაზს, რომ ეს კაცების წინააღმდეგ კანონი კი არ არის. ეს არის კანონი მოვლენის წინააღმდეგ, რომელიც განპირობებულია დისკრიმინაციული უთანასწრო დამოკიდებულებით, რომლის მოტივაცია არის სწორედ ეს. ძალიან დიდ მადლობას გიხდით ჩვენთან მობრძანებისთვის. წარმატებას გისურვებთ. მაყურებელს შევახსენებ, რომ დღევანდელი თავისუფალი ტრიბუნა ეთმობოდა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას. საქართველოს საპარლამენტო ფრაქცია რესპუბლიკელების წევრი თამარ კორძაი იყო ჩვენი სტუმარი. მე გემშვიდობები და მშვიდობიან საღამოს გისურვებთ. ნახვამდის.